დოჰას მეტროში ვინც ხართ ნამყოფი, ალბათ ჩემნაირი კულტურული შოკი დაგემართებოდათ ამ აღკაზმულობაზე, ავეჯზე. ტყავის სახელურები, ესეც რბილი ქუმფულა სავარძლები, თავის დასადები, ხელის მოსაკიდი. <laughs> ეს სარკე. ლამინატი როა დაგებული, აი გენიალურია. ეს ალბათ სამეფო ლოჟაა. საუკეთესო ხედისთვის. სამი ხაზია, ოღონდ მინიმალური მგზავრი. ამ წუთას მარტო მე ვარ ამ კაბინაში მაგალითად. მე მგონი აქ მეტროთი არავინ არ დადის, მაგრამ მეტრო თვითონ დადის მაინც, ყველა რეისს ასრულებს. საინტერესო ის იყო, რო შემოვედი, აი ამ კართან, გარეთა მხრიდან პლატფორმაზე იდგა ცოცხლით კაცი, რომელიც შემომყვა და დახედა, რომ რამე ხო არ არის დაგდებულიო, მოხვეტა და აი იმ კარიდან გავიდა. ორმაგი კარი, მთლიანად სარკე. და უსაფრთხოების მაქსიმალური ზომები დაცული. საოცარი სანახაობაა. არა, ეს პრიორიტეტული შესასვლელი არის საუკეთესო რა. აი ესეთი შემოსასვლელი აქვს თვითონ მეტროს. მეტრო კი არა, დროის პორტალია. გეუბნებით, საოცრება.